მიყვარდა ზუსტად იქამდე, სადაც ეგრეთ და ანუ საბოლოო მიძინებაში სახელმწიფო იქცევა რაღაც ტიპის სააგენტოდ, თურ სააგენტოდ, ევროპაში დასაქმების სააგენტოდ, სადაც პოლიტიკის ადგილი აღარ არის, რეალურად ბიუროკრატებს შეუძლიათ დაბალგოლის ბიუროკრატებს განსაზღვრონ, ეგ საფრანგეთში ჯობია დასაქმება, გერმანიაში ინგლისური უნდა ვისწავლოთ თუ იტალიური უნდა ვისწავლოთ, ხო? ანუ თავისთავად ასას გვეუნება ესეთი მიდგომა, რომ აი განვითარებაზე ხელის ჩაქნევა და დასაქმება ევროპაში, გვეუნება იმას, რომ ეხა რაც ხდება საქართველოში, დასაქმების სავაჭრო განვითარების პოლიტიკები, რაც გვაქვს, ეს მაქსიმუმია, მაქსიმუმთან მიახლოებული და ალტერნატივა არ არსებობს. ხო, მაგალითები თუ წავით, მაგალითად დასაქმების პოლიტიკაში. აწარმოეს საქართველოში არის ესეთი პროგრამა, რომელიც აფინანსებს ადგილობრივ წარმოებას, ცალი ხელით ბიუჯეტი აფინანსებს წარმოებას და მეორე ხელით ძებს ხელშეკრულებებს, სავაჭრო ხელშეკრულებებს ქვეყნებთან, რომლის შედეგადაც შემოდის იაფასიანი პროდუქცია და კლავს და ძირავს იმ კომპანიებს, რომელიც ისევ ხელშეკრულების მიერ ფინანსდება. ხო, ანუ ეს არის მაქსიმუმი თითქოს, რაც შეიძლება მიიღწეს. სათიგივე ჯანდაცვის სისტემა, რომელზეც ალბათ ვილაპარაკებთ ცალკე, ხო, ერთის მხრივ არის უნივერსალური საყოველთაო ჯანდაცვა და მეორე მხრივ უბრალოდ კონტროლის გარეშე არის, ვერ აკონტროლებს სახელმწიფო იმ კერძო ინტერესს, რომელიც იქ არის და რაღაც უძიოქმედი გახდა ეს ჯანდაცვა და ის ფული, რომელიც უნდა ხმარდებოდეს ამ სამუშაოს შექმნას დასაქმების შექმნას, უბრალოდ იკარგება. ხო, იგივე შრომის პოლიტიკა და ეს ნაიკი, ადიდასი და რამდენიმე დიდი კორპორაცია, რომელიც წერილი არსებობს ამას დაკავში, რომელიც არ შემოდის მაგალითად ბაზარზე, იმიტომ რომ შრომითი უფლებები არ არის დაცული და თავისი რაღაცა შიდა აუდიტების სისტემა აქვს, რომელიც ამას ითხოვს და რაღაც სკანდალების მერე იძულებულები არიან დაემორჩილო ამ შიდა აუდიტების სისტემებს ეს კორპორაციები. ხო, გარდა ამისა, თვითონ ეს ინვესტორები ვახცენ და ეს ინვესტორების მოზიდვა და ინვესტორებთან მიდგომა, რომ რაღაცა მონებაც უნდა ჩავბარდეთ, ხო, ეს მიდგომა თვითონ უალტერნატივოა და არ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ რაღაცა ტექნოლოგიური ცოდნა მივიღოთ და ცოდნა იგივე მაღალკვალიფიციურ სამუშაო ძალაში ჩავდოთ და ადგილობრივი წარმოება დავქოქოთ.